საქმის დეტალებზე მე ბევრი ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში რა ინფორმაციაც მაქვს, იქიდან გამომდინარე შეიძლება ითქვას დაბეჯითებით და დარწმუნებით, რომ გამოძიება ძალიან ახლოს იყო საქმესთან დაკავშირებით. დაესვა წერტილები და წარედგინა ბრალდებები კონკრეტული პირებისათვის. შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ, მაგრამ გამოძიება მიდიოდა ლოგიკურ დასასრულამდე. და რა თქმა უნდა, ამ ფორმატში შეიძლება უკვე თავმათ ითქვას, რომ იური ვაზაგაშვილის აქტიურობა მუხჩაუხრელი, რა ვიცი, რკინის კალამებია საკაც ფაქტიურად, რომ სიმართლე ეპოვა და სამართალი განხორციელებული იყო, მართლაჯილება განხორციელებული იყო დამნაშავე პირთა მიმართ. Да, შეიძლება ითქვას ზუსტად, რომ ჩემი შეხედულებაც, ჩემი მოსაზრებაც პირველ რიგში, როცა ვერსიებზე ვფიქრობ თუ რა მოხდა გუშინ, მიდის იმ მიმართულებით, რომ ის მოიშორეს იმ ადამიანებმა, ვინც ელოდებოდა ზუსტად საფრთხეს მართსაჯულების მხრიდან, იმით, რომ იური ვაზაგაშვილი არაპირებდა, შეგუებოდა რაიმე ვინმეს უმოქმედებას. მიუხედავად ამისა, რომ ყველაზე დამაჯერებლად შეიძლება დღეს ეს ვერსია განეხილებოდეს და ჩანდეს, რა თქმა უნდა, გამოძიება არ უნდა შემოიფარგლოს და არ უნდა წავიდეს მხოლოდ ამ მიმართულებით და ყველა შესაძლო, თუ კი რაიმე არსებობს, ვერსია უნდა იქნას შეფასებული და შემოთავაზებული საზოგადოებისათვის იმ ტიპის პასუხი კითხვებზე, რომელიც გამორიცხავს ნებისმიერ ეჭვს, რომელიც იქნება დამაჯერებელი და რომელიც იქნება გამყარებული იმისეთი მტკიცებულებებით, რომელიც დამაჯერებლობაში ეჭვს ვერავინ ვერ შევიტან. მე მესმის, რომ ძიმე ამოცანის წინაშე დგას ამ შემთხვევაში გამოძიება, მაგრამ ისიც მინდა ვთქვა, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ოპერატიულობას, რადგან არაოპერატიული ტიპის გადაწყვეტილებები ხშირად აი ამ შედეგებამდე გადაწყვეტილებებს ამ შედეგებამდე მიუყვართ. მე როგორც ვეცნობ ინფორმაციებს, მართლაც იყო გარკვეული ბაზა, მოწმეთა ბაზა, ადამიანები, ვინც მზად იყვნენ, რომ მიეცათ ჩვენებები ჩამგარიყვნენ მართლაჯილების სამსახურში და შესაძლოა, არ გამოვრიცხავ, რომ იმ ადამიანებს, იმ დამნაშავეებს, რომლებმაც ეს დანაშაული დაგეგმეს და განახორციელეს, მიზნად ჰქონდათ ზუსტად, რომ ეს ჯაჭვი გაწყვეტილიყო, რომ ხილების ტალღა არ მისულიყო მათამდე და ამით ისინი შეეცადნენ, რომ მართლაჯილებისგან თავი დაეხციათ. მასთან ერთად ისიც მინდა ვთქვა, რომ არანაკლებ ცუდ საქციელს ჩადის ის ადამიანები, რომლებიც ცდილობენ დაიწყონ სპეკულაციები ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. მე ვფიქრობ, რომ ცივი გონებით სჭირდება შეფასება მიმდინარე ფაქტებს და შესაძლოა ეს იყოს საქმე, რომელიც დასცემს პასუხს არა მხოლოდ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებულ კითხვებს, არამედ სხვა საქმეებთან დაკავშირებულ კითხვებს, ყველა იმ საქმესთან დაკავშირებულ კითხვებს, რომლებთან დაკავშირებითაც საზოგადოებაში არსებობს დროის და გაჭიანურების თვალსაზრისით კითხვები, მოლოდინები და მე ვფიქრობ, რომ ზუსტად ამ საქმიდან გამომდინარე ამ კითხვებზე პასუხი უნდა მიიღოთ მალე. ბატონო გიგო, სწორედ ამ თემის გაგრძელება, შემდეგი კითხვა არასამთავრობოებს, გადაცვლილი ქვილების ოჯახებს, აქ კითხვები სწორედ გამოძიებასთან, რატომ ამდენი დრო? თქვენ როგორც პროფესიონალს გეკითხებით, რა შეგიძლიათ ამ კითხვაზე? ცუდა არის, აქ შეიძლება ჩვენ გქონდეს ობიექტური ფაქტორების და სუბიექტური ფაქტორების, გარემოებათა გამო გამოძიება მით უმეტეს, რომელიც მიმდინარეობს
ისეთ წარსულში რომ დაახლოებით 10 წლიანი ვადის განმავლობაში გამოსაძებელი ფაქტები გვაქვს და რომელთან დაკავშირებით მტკიცებულებები არ არის მიჩქმალული მოდი ასე ვთქვათ პირობითად ყველაში რიგითი დამნაშავის მიერ ცალკეულ შემთხვევებში თვითონ სამართლამცავი ორგანოების ყოფილი თანამშრომლები რომლებიც იყვნენ თანამონაწილეები, თანამშრომლები, ორგანიზატორები ამა თუ იმ დანაშაულებრივი მოქმედების და შემდგომ უკვე თვითონვე ცდილობდნენ მტკიცებულებათა ფალსიფიკაციას, მტკიცებულებათა შეცვლას, ვერსიების ინსცენირებას. შესაბამისად დღევანდელ ვითარებაში გამოძიებისთვის რა თქმა უნდა ერთის მხრივ თუ ობიექტურ ფაქტორებზე ვილაპარაკებთ ძალიან ძნელია, ძალიან რთულია იმ დონის მტკიცებულებების შეგროვება, რომლებიც სასამართლოში საკმარისია ჩვენი პროცესუალური სტანდარტების შესაბამისად, როგორც კანონი ამბობს, ეჭვის გამომრიცხავი ერთობლიობა მტკიცებულების შეიძლება ვერ იკრიბება და ერთის მხრივ ეს არის პრობლემა. მაგრამ მეორე მხრივ შესაძლებელია აქ იყოს სუბიექტური ფაქტორები, რომელიც უკავშირდება მაგალითად პროფესიონალს. მაგალითად იმას, რომ შესაძლოა ჯერ კიდევ ცალკეულ უწყებებში არიან ადამიანები, დაინტერესებული ადამიანები, რომლებიც შეგნებულად, ფარულად, შენიღბულად ხელს უშლიან გამოძიების წარმართვას, მის ტემპებს, ისევ აგრძელებენ დაუშვათ ქმედებას. მე ამ ვარაუდებს რომ გამოვთქვა, ყველა შემთხვევაში მიჩნდება ერთი, რაც არის ერთგვარი უკმარისობის განცდა და რაც უკავშირდება პოლიტიკური პასუხისგებლობის ნაწილს. მოგეხსენებათ, პრემიერმაც ბრძანა და ჩვენ სამართალდამცავი ორგანოების რეფორმას გეგმავთ და ამ რეფორმაში იგულისხმება არა მარტო შინაგან საქმეთა სამინისტროს რეფორმა, არამედ პროკურატურის რეფორმა. ისიც მოგეხსენებათ, რომ რეფორმის აუცილებლობასთან დაკავშირებით როცა ვლაპარაკობთ, რომ პროკურატურა დარჩა პოლიტიკური პასუხისგებლობის მიღმა თითქოს და ზუსტად იუსტიციის მინისტრის როლი და ფუნქცია ამ თვალსაზრისით არის გამოსაკვეთი. დღეს მე ვხედავ ერთ რამეს, რომ არ არის კომუნიკაცია, დამაჯერებელი კომუნიკაცია ერთის მხრივ გამოძიების ორგანოებსა და მეორის მხრივ საზოგადოებას შორის. რომ გამოძიება არ ელაპარაკება იმ პრობლემებზე საზოგადოებას, არ უხსნის და ამიტომ ეს უნდობლობის ტალღა ძლიერდება უფრო და უფრო და ასეთი კონკრეტული საქმეები რა თქმა უნდა მას უკვე ახავს პიკზე და ძალიან ძიმე ვითარებაში და როლში ვარდება ხელისუფლება. ფიქრობ ამ კომუნიკაციის გაუმჯობესება არის აუცილებელი და არის აუცილებელი პოლიტიკური პასუხისგებლობის აღება. ბატონ მიგვასწორეთ, ერთ-ერთი მოთხოვნა მისი იყო შეხვედრა შინაგან საქმეთა მინისტრთან და იმ ძველი თანამშრომლების გათავისუფლება, რომლებიც მისი ინფორმაციით იყვნენ მისი შვილის ყველობის თანამონაწილეები. მეც ვარ გაცნობილი ინფორმაცია, სახელდება მინიმუმ 2 ან 3 გვარი მაინც, რომელთან მიმართებაშიც ჰქონდა პრეტენზიები გარდაცვლილს. მე რადგან საქმეს არ ვიცნობ, გამიჭირდება ვამტკიცო ან არ ვამტკიცო იმის თაობაზე, რამდენად იყვნენ ეს ადამიანები შეხებლობაში ამ კონკრეტულ დანაშაულთან, ამ კონკრეტულ ქმედებასთან, მაგრამ ფაქტია, აი წეღან რასაც ვამბობდი, რომ პასუხები, დამაჯერებელი პასუხები, როგორც ჩანს, არც მიუღია, არც გარდაცვლილი იური ვაზაგაშვილს და არც საზოგადოებას. და დღეს ეს კითხვები ჩვენთვისაც ისეთივე აქტუალურია, როგორც იყო აქტუალური თავის დროზე. ამიტომ შეხვედრა შეხვედრისთვის კი არ არის აუცილებელი, რომ მაგალითად შინაგან საქმეთა მინისტრი ან მთავარი პროკურორი შეხვდეს ნებისმიერ დაზარალებულს ან დაინტერესებულ პირს, ფიზიკურად ვერ შეძლებს ამას. მაგრამ საკმარისია იმ დონის ურთიერთობა, იმ დონის კომუნიკაცია თითოეულ ადამიანთან, რომ ამ კითხებზე პასუხები გაცემული იყოს და ეს კითხვები იყოს დამაჯერებელი, ეს კითხვები იყოს დამარწმუნებელი. მე არ ვამბობ, რომ იდეალური სურათი შეიძლება შეიქმნას ამით, მაგრამ დეფიციტს ამ ურთიერთობის აშკარად ვხსნა. თქვენ როგორც პროფესიონალმა რო შეაფეთქეთ ეს აფეთქება, ეს იყო ტერაპი თუ რა იყო და რა მესიჯი იყო მისი საფლავზე ამ ამბის? წმინდა სამართლებრივი კვალიფიკაციის მიხედვით ალბათ ტერორისტული აქტის ეს ვერ შეფასდება. ეს ალბათ არის უფრო განზრახულობა ჩადენილ დამოძიებელ გარემოებებში. სავარაუდოდ ალბათ უფრო პირთა ჯგუფის მიერ შეიძლება იყოს ის ჩადენილი. ვარაუდობ, რომ ამ ტიპის დანაშაულის დაგეგმვისა და განხორციელების უნარები უნდა ჰქონდეს ადამიანს. ეს არ არის რიგითი დანაშაული, მაგალითად საყოფაცხოვრებო დონეზე შურისძიების,
ცოლმა ქმარ არსან ქმარმა ცოლს საყვარელთან შეუსწრო და დაუშვათ მოკლა, ხო? ამ ტიპის დანაშაულის დაგებას და განხორციელებას გარკვეული პროფესიული ჩვევები შეიძლება სჭირდებოდეს, თუნდაც მისი განხორციელების მეთოდიკის მიხედვით, რადგან შეიძინო და შემდეგ დაამონტაჟო ასაფეთქებელი ნივთიერებები. ჩვენ არ ვიცით ახლა დეტალები, ეს იყო როგორ ამოქმედა ასაფეთქებელი მექანიზმი, მაგრამ თავისთავად ეს რა მწირი ინფორმაციაც გვაქვს, ვარაუდობ, რომ გვეუბნება იმის თაობაზე, რომ გვაქვს საქმე უფრო მომზადებულ, შედარებით მომზადებულ ადამიანთან, შეიძლება პროფესიონალთანაც კი, იმიტომ რომ თუ ის ვერსია მართალია, რომ საყვავილეში ყვავილების გამოცვლის დროს ხდება ეს ამბავი, ესეც კიდევ ერთხელ მეორე, მე ამას არ ვამტკიცებ, მე მაქვს ინფორმაცია მხოლოდ ისევე, როგორც თქვენ პრესაში რაც გავრცელდა, მედიაში რაც გავრცელდა. აი ეს ფაქტი ჩემი აზრით ცოტათ ამაზე მიუთითებს, რომ ადამიანები დამნაშავეები უნდა ვეძებოთ უფრო ინფორმირებულ, უფრო მომზადებულ, უფრო პროფესიონალ კატეგორიაში. და ასევე არის ინფორმაცია, რომ იმ გასვენებაში, სადაც იმყოფებოდა გუში ბატონი ვაზაგაშვილი, იმ გასვენებაში ყოფილი ხელისუფლების წარმომადგენლებიც იყვნენ. თქვენ რამე კავშირს, რამე მინიშნებას ხომ არ ფიქრობ, რომ აქაც შეიძლება იყოს რაღაც მიზეზი? არ ვიცი, ნამდვილად ვერაფერს გეტყვით. და საერთოდ მოდი ასე ვთქვათ, მე თავს შევიკავებდი იმით, რომ ამ შემთხვევაში რაღაც კენჭი ვისროლო იმ ბოსტანში, დაუშვათ ძველი ხელისუფლების დავადანაშაულო. იცით რა არის ის, რაც მათ გაკეთებული აქვს და ის ცოდვები, რომელზეც მათ მოუწევთ პასუხი აგონ მართლაძვრულების წინაშე, ისიც ეყოფათ. ეხლა სადღაც ვიღაც იყო აქ პირდაპირი კავშირები, მე მიჭირს რომ დავინახო. ფაქტი ერთია, რომ მე მინდა დავინახო მოლოდინი საზოგადოების მხრიდან და ამ შემთხვევაში ინტერესი ოპოზიციისაც და პოზიციისაც, რომ იყოს ჯანსაღი და არ იყოს პოლიტიკური სპეკულაციების საგანი მომხდარი ფაქტი, რომ მავანმა და ასეთი თუ გამოჩნდება, მე ვიტყოდი, რომ იმ კვლელზე, იმ დამნაშავეზე ნაკლები ნაძირალა არ იქნება, ვინც მოინდომებს ამ საქმიდან გამომდინარე პოლიტიკური ქულების დაწერა მოინდომოს, რადგან აქ საქმე ეხება ნებისმიერი ჩვენგანის უსაფრთხოებას. აქ საქმე ეხება სახელმწიფოს უსაფრთხოების პრინციპების დაცვას და სახელმწიფო ინსტიტუტების მდგრადობას, რამდენად ეფექტურად, ეფექტიანად მუშაობენ სახელმწიფო ინსტიტუტები, მათ შორის მართლმსაჯულების გამოხორციელებული ორგანოები, მათ შორის საგამოძიებო ორგანოები. და ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ინტერესები ჯამში, ყველას ინტერესები არის თანხვედრაში, თუ განვიხილავთ იმას, რომ ჩვენ საკმაოდ მყიფე პოლიტიკურ გარემოში ვცხოვრობთ, მე ვამბობ ჩვენ სამეზობლოში რა ვითარებაცა და რა მოვლენების მიმდინარეობს, არ გამოურიცხავ ასევე, რომ რყევებმა, რომელიც შეიძლება ამ საქმემ გამოიწვიოს, გამოიწვიოს დაინტერესება. ანუ მუდმივად არსებობენ ძალები, რომლებიც მოლოდინის რეჟიმში არიან, ასე ვთქვათ, გასაფრებული და იმ რყევებით შეიძლება ისარგებლონ, რომელიც შეიძლება გაჩდეს ქვეყანაში. ამიტომ ჩვენი საგამოძიებო ორგანოების სიმკვრივე და პროფესიონალიზმი, ძალა, სახელმწიფოებრივი აზროვნება ეხლა უნდა გამოჩნდეს ზუსტად იმ ყისიერ რეაგირებაში, რომელიც ამ საქმის გამოძიებით უნდა გამოჩნდეს. შიგად პრეს კონფერენციების დაჯარო გამოთქვამდა ბატონი ვაზაგაშვილი და ასახელებდა ძვარებს, ვინმეთ ამ სისტემაში მიმუშავებდნენ, რომლებიც ზურა ვაზაგაშვილის საქმეში იყვნენ მისი მხრიდან დასახელებულები, როგორც ყველაფრის მონაწილეები თუ ასე შემდეგ, ამ სპეციალურ ოპერაციაში მონაწილეები. თქვენ თუ დაგისვამთ კითხვა, რა პრობლემასთან იყო დაკავშირებული ამ სახელშელახული თანამშრომლების გაფაბულება და მუდმივად რა კონკრეტულობა ამაზე საუბარი და არარეაგირება? იმ ვაზაგაშვილმა განაცხადა, რომ გაეცინა კიკაიდეს, როდესაც მე უთხარიო, რომ აი ეს პიროვნებები უნდა გააკავშირო, რადგან აი ამ საფუძველზე არიან ისინი.
ჩემი პროფილური საქმიანობიდან გამომდინარე, მე პირადად არ მქონია შეხება არც ამ საქმის გამოძიებასთან, არც შინაგან საქმეთა მინისტრთან, შესაბამისად ამ კითხვაზე პირდაპირ მე პასუხობ იმას, რაც მე შემეძლია გიპასუხოთ თავდაპირველად. ამიტომ, როდესაც ეგანაც ამბობდი, შემიძლია გავიმეორო ის, რომ შინაგან საქმეთა მინისტრი იქნება ეს, თუ მთავრობის სხვა წარმომადგენელი იქნება აღმასრულებელი ხელისუფლებიდან. ის ადამიანები, რომლებიც პასუხისგებლები არიან ქვეყანაში მარწესრიგის მდგომარეობაზე, მათ მოუწევთ, რა თქმა უნდა, გასცენ პასუხები, მით უმეტეს თუ დადასტურდება ის ვერსია, რომ ნახსენები გვარები არიან რაიმე შემთხვევაში ანამ დანაშაულთან, ან მანამდე ჩადენილ დანაშაულთან. ასე რომ, ერთის მხრივ მე ვიზიარებ თქვენ შეშფოთებას და ეს კითხვა მეც მაქვს, მაგრამ მეორე მხრივ, მე არ შემიძლია დღეს უდანაშაულობის პრეზუმციის პრინციპიდან გამომდინარე გამოვიდე და ვინმეს დავადო ხელი და ვთქვა, რომ აი დამნაშავე იყო და დამნაშავე ადამიანი მუშაობდა სადღაც სისტემაში და ჩადიოდა ახალ დანაშაულს. ამისათვის მე ვთქვი და გავიმეორებ, რომ პასუხის საზოგადოებას უნდა გასცეს ზუსტად პოლიტიკური პასუხისგებლობის კონტექსში პოლიტიკური თანამდებობის პირებმა, იმ ადამიანებმა, რომლებიც ხელმძღვანელობენ უწყებებს, რომლებმაც ჩვენზე მეტი იციან, რომლებმაც მეტი ინფორმაცია უნდა მოგვაწოდონ თქვენს, მეც, საზოგადოებასაც, იმისათვის, რომ ჩვენ ერთის მხრივ დავინახოთ, რომ მათი მოქმედება იყო სწორი, ან მათი მოქმედება იყო ხარვეზიანი. მე ველოდები ამას და მე მგონი ეს მოლოდინი აქვს საზოგადოებასაც და მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ამ ინფორმაციას საზოგადოებამ მიიღო. პოლიტიკურ სპეკულაციებს გულისხმობ არიან ადამიანები, როგორც წესი, რომლებიც ცდილობენ ხოლმე მღვრიე წყალში თევზის ჭერას და მით უმეტეს არ გამოვრიცხავ, რომ ეს განწყობები, საზოგადოებაში არსებული განწყობები გამოყენებული იქნა სწორედ ამ მიზნებისათვის, რომ მართლმსაჯულების განხორციელების ლეგიტიმური მოთხოვნა ამ შემთხვევაში გადაიზარდოს სხვა ტიპის მოთხოვნებში. ეს არ გამოირიცხება ცალკეულ მესიჯებში, რომელიცაც მე ვხედავ სოციალურ მედიაში, ეს იკითხება. იმ უკიდურესობამდეც კი მიდის ვითარება, რომ მე გავეცანი მესიჯებს, რამაც არანაკლებ შემძრა და შემაძრწუნა, მესიჯებს, რომ ცალკეულ ადამიანებისთვის აღმოჩნდა მისასალმებელი გუშინდელი ფაქტიც კი, ასეთი შემთხვევებიც არის. ასე რომ ესეც ჩვენი საზოგადოების ნაწილია, ამას ვერ უარყოფთ, ესეც ჩვენი სარკეა. ამიტომ ჩვენ საზოგადოებაში არიან ადამიანები, რომლებსაც როგორც აღმოჩნდა უხარიათ რაც მოხდა, არიან ადამიანები, რომლებიც იფიქრებენ, რომ როგორ ისარგებლონ და როგორ მიიღონ დივიდენდები ამ მომხდარი ფაქტიდან. ასე რომ ყველაფერი ამისათვის ჩვენ მზად უნდა ვიყოთ. თქვენ არ ისროდეთ კენჭები იგივე, რაღაც ნაციონალური მოძრაობაც და მის წინააღმდეგ მებრძოლი ადამიანების, რომელიც იყო ბატონ ნურის თანამებრძოლები გარკვეული წლების განმავლობაში თავსახად აყენებენ ხელისუფლების პასუხისგებლობის საკითხს. თქვენ როგორც ხელისუფლების წარმომადგენელი ამ შემთხვევაში ვის პასუხისგებლობას აკრძალებთ ამ ფაქტთან დაკავშირებით? ასე გაიხსენე რუსეთის უშიშროება, კარგად მუშაობს. ხო, ვერსიები ბევრი შეიძლება იყოს. ვერც ერთ შემთხვევაში, ვერც მე, როგორც ხელისუფლების საგანად, როგორც მთლიანად ხელისუფლება, ვერ აიცილებს იმ პასუხისგებლობას, რადგან ნებისმიერი ასეთი ფაქტი არის ჩვენი პასუხისგებლობის ნაწილი. საზოგადოების უსაფრთხოების უზრუნველყოფა არის ხელისუფლებისთვის ჩვეულებრივი რიგითი ვალდებულება, რომ მან ეს შეძლოს. თუ ვერ ვაკეთებთ ამას, რა თქმა უნდა, ეს არის ჩვენი პასუხისგებლობის ნაწილი. მე არ ვისროლე კენჭები, როგორც თქვით, ნაციონალური მოძრაობის პოსტანში, იმის გამო, რომ მე მოვერიდე მტკიცებულებების გარეშე ამის გაკეთებას. ეჭვები, ვერსიები შეიძლება გამოვთქვათ, შეიძლება ვარაუდები გამოვთქვათ იმასთან დაკავშირებით, რომ წინა ხელისუფლებიდან ის ადამიანები, ვინც თავის დროზე ჩვენ თუნდაც წინა საარჩევნო პერიოდში, თუნდაც 9 წლის განმავლობაში ვდევნილდნენ, გვავიწროებდნენ, ნარკოტიკებს გვიდევდნენ, იარაღს გვიდევდნენ, სისხლისსაბამის პასუხისგებლობაში გვაძლევდნენ და ასე შემდეგ. მე არ წავალ შორს, მე ვიტყვი კონკრეტულ ფაქტს.
კონკრეტული ფაქტი 2009 წელს პასუხისგებაში იქნა მიცემული ცესასოლი იარაღის უკანონო ტარებისათვის მერაბ ქათამაძე რესპუბლიკური პარტიის ყოფილი წევრი რომელიც ხოლოდამხოლოდ იმის გამო არ იქნა დაპატიმრებული და მსჯავრდებული რომ ჩვენ აკეთეთ დიდი ხმაური და საერთაშორისო საზოგადოების ზეწოლით მაშინდელი ხელისუფლება იძულებული იქნა თავი შეეკავებინა ასეთი მკვეთრი ნაბიჯებისაგან, მაგრამ გირავო მაინც იქნა გადახდილი პასუხისგებაში, მაინც იქნა მიცემული, საქმე მაინც იქნა სასამართლოში გაგზავნილი და სამწუხაროდ დღესაც ეს საქმე ელოდება თავის ლოგიკურ დასასრულს. მერაბ ქათამაძემ უარი თქვა გამოეყენებინა ამნისტიის აქტი და თქვა, რომ მას არ ჭირდება შეწყალება, მას არ ჭირდება ამნისტია, ის არის უდანაშაულო და ის ბოლომდე იბრძვის და იბრძოლებს თავისი უდანაშაულობის დამტკიცებისათვის. ეხლა რა ხდება, ვითარება არის ასეთი. ის ადამიანები, ვინც მერაბ ქათამაძეს იარაღი ჩაუდო, ვინც მისცა პასუხისგებაში, ვინც წარუდგინა ბრალდება, ვინც საქმეზე საბრალდებო დასმას ხელი მოაწერა, ვინც ეს საქმე გააგზავნა სასამართლოში, რომ საკმარისი მტკიცებულებებია იმისათვის, რომ კონკრეტული ადამიანი მიცემულ იქნას პასუხისგებაში და დაედოს მსჯავრი, ისევ მუშაობენ სისტემაში. ის მოსამართლე, რომელსაც აქვს საქმე, რომელიც განიხილავდა ამ საქმეს და რომელიც დღემდე არ ამბობს უარს ბრალდებაზე და არ შეწყვეტს ამ ბრალდებას და არ გამოიტანს გამართლებელ განაჩენს, ისევ მუშაობს სისტემაში. შესაბამისად, აქ არის ძალიან მარტივი რამ ინტერესებთან დაკავშირებით. ის ადამიანები, ვინც თავის დროზე ასე ჩადიოდა და ამის მსგავს უამრავ ქმედებას ჩადიოდა, ბუნებრივია არიან თავისი წარსულის ტყვეები და თავისი წარსულის ტყვეები ყოველთვის ცდილობენ მიჩქმალონ ის, რაც მათ აქვთ გაკეთებული. ასეთი სურათი ჩანს ყველაზე ლოგიკური იური ვაზაგაშვილის საქმესთან დაკავშირებით, მაგრამ მე მას განვიხილავ მხოლოდ როგორც ერთ ვერსიას და იმედი მაქვს, რომ გამოძება ამ ვერსიაზეც მუშაობს, მაგრამ წეღან რითაც დავიწყე მინდა გავიმეორო, რომ ეს არ გამორიცხავს სხვა ვერსიების არსებობასაც, არ უნდა გაგვიტაცოს ჩვენ მხოლოდ ამ, იმიტომ რომ გამოძიებას ახასიათებს ხოლმე ყველაზე დამაჯერებელ, ყველაზე ნამდვილ ვერსიად მიგვაჩნია რაღაც და აღმოჩნდება ხშირად, რომ არის სულ სხვა. ამიტომ გამოძიებას არ აქვს უფლება ასეთი რომანტიზმისა, გატაცებისა, ასეთი მიმზიდველი ვერსიის პირდაპირ დაჯერებისა, ამიტომ მან უნდა ჩვენ, ისე იგი, სრულყოფილი პასუხები გაქვს მტკიცებულებებზე დაყრდნობით. ხელისუფლების პასუხისგებლობასთან ერთად რომ აღნიშნა, რომ ჩვენ დავბრუნდით იმ დროში, როცა ყოველ დღე ადამიანებს კლავდნენ. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი, რომელ დროს გულისხმობდა? ხო, ალბათ მათი ხელისუფლების ხელისუფლებაში ყოფნის დროს გულისხმობდა ლევანი, როდესაც მე მივანიშნებდი პოლიტიკურ სპეკულაციებზე, იმასაც გულისხმობდი, რომ ეს უტიფარი რიტორიკა მიუღებელია. ეს უტიფარი რიტორიკა მათი გადასახედიდან როგორ ჩანს მათ პოლიტიკურ დივიდენდებს მოუტანს, მაგრამ მე ვფიქრობ უფრო მეტად აღიზიანებს მოსახლეობას, რომლისთვისაც ეხლა ჩნდება ასეთი რამ, ერთი შეხედვით ის, რომ ეს ადამიანები აგრძელებენ ამ ტიპის რიტორიკას და მეორე მხრივ აქვთ საშინელი იმედგაცრუება იმ მოლოდინისა, რომ მართლმსაჯულება განხორციელდება და დროულად განხორციელდებოდა. მე მესმის, რომ რა რთულია ადამიანური რესურსის პრობლემა. ეს არ არის ისეთი შემთხვევა, როდესაც რაიმე საყოფაცხოვრებო ნივთი გინდათ რომ შეცვალოთ. ყავდათ ერთი ავტომობილი და წახვედით ბაზარში ან ავტოსალონში და იყიდეთ მეორე. ადამიანებს, პროფესიონალებს, ვინც გამოძიება უნდა ჩატარონ, ასე სწრაფად ვერ წვლი, ფიზიკურად არ ყავს. შესაბამისად, გარკვეულ პერიოდში მე ვფიქრობ დილემის წინაშე დადგენ სამართალდამცავი ორგანოები, რომ ასე ვთქვათ, მიეცათ საშუალება, რომ პავლე სავლედ გადაქცეულიყო და შეიძლება აი ამ დროს დაშვებული იქნა გარკვეული შეცდომები იმასთან დაკავშირებით, რომ ყველა ვერი ვერ გააკონტროლა ყველა, ვინც ამაზე პასუხს აგებს. ეს არის უცხო პოლიტიკური პასუხისმგებლობის დიდი ნაწილი.